ჰიტლერი ამბობდა: ხალხის სიდუხჭირა და შიდა სიძულვილი წახალისებულია კონკრეტული აქტორების მიერ, მცირე, უსამშობლო საერთაშორისო ჯგუფის მიერ, რომელიც ხალხის ერთმანეთზე გადაკიდებით არის დაკავებული და რომელსაც არ უნდა მშვიდობა. რიტორიკა ხომ არ გეცნობათ? შემთხვევითი არ არის, რომ დიქტატურისკენ მიდრეკილი რეჟიმები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში და სხვადასხვა დროს ერთსა და იმავე ტექნიკას იყენებენ. მოწინააღმდეგეების ადამიანობას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ, რათა შემდეგ მათ მიმართ ძალადობა გაამართლონ. რუსეთში განსხვავებული აზრის მქონეებს დაქირავებულ უცხოეთის აგენტებს ეძახდნენ, ბელარუსში ექსტრემისტებს, ხოლო საქართველოში ქართული ოცნების პრემიერი, ნებისმიერ კრიტიკოს, უცხოური გავლენის აგენტისა და რადიკალის იარლიღს აკრავს. თავისი განცხადებებით ის პირდაპირ ახალისებს საზოგადოებაში მათდამი თანაგრძნობის შემცირებას. ეს არ არის შემთხვევითობა, ეს სტრატეგიაა. მოწინააღმდეგეს იარლიღს აკრავ, იზოლაციაში აქცევ და სჯი. არის რაღაც სხვა ჯიშია. ამიტომ, როცა მართველი ძალა ასეთ განცხადებებს აკეთებს, უნდა დავსვათ კითხვა: რას ემსახურება ეს?